ეს არის ჩიტაძის ქუჩა. აქციის მონაწილეები კვლავ რჩებიან ახლა ადგილზე. თქვენ ხედავთ, რომ პოლიციის წარმომადგენლებიც არიან აქ მობილიზებულები. ჯერჯერობით მათ ჩაკეტილი აქვთ კვლავ ჩიტაძისა და ჭიჭინაძის ქუჩა, როგორც პარლამენტის, ასევე პარლამენტის მარჯვენა მხარე ასასვლელები ქუჩები, თუმცა აქ მოქალაქეები არ იშლებიან და ამ დრომდე გამოხატავენ საკუთარ პროტესტს რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ჩვენ ვიხილეთ ცოტა ხნის წინ ასევე კადრები და დაპირისპირება, თუ როგორ დაუპირისპირდა პოლიცია აქ შეკრებილ მოქალაქეებს, ადამიანებს, რომლებიც გამოხატავდნენ საკუთარ პროტესტს იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც მთავარ საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობდა დღეს მთელ დღის განმავლობაში, თუ როგორ ამცირებდნენ და აყენებდნენ შეურაცხყოფას გენერლებს, სამხედროებს, რომლებიც მონაწილეობდნენ აგვისტოს ომში 2008 წელს. ნინო ქათამაძეს გავესაუბრებით პირდაპირ ეთერში. ნინო, საღამო მშვიდობისა, თქვენ დღესაც აქ იმყოფებით, დღესაც გამოხატავთ თქვენს პროტესტს. რა იხილა ქართულმა საზოგადოებამ პარლამენტის შიგნით ჯერ და შემდგომში გარეთ, როდესაც ახალგაზრდა გოგონა ტროტუარზე მდგარი დააკავეს ბანერით ხელში, რომელზეც ეწერა ანწუხელიძე უკვდავია. გარდა იმისა, რომ ანწუხელიძე უკვდავია და ეს საოცარი ახალგაზრდა ადამიანს ყველაზე ძალიან კარგად ესმის და ეს ის ახალგაზრდებია, ვისაც თავისი გმირები უყვართ და ზუსტად იცნობენ. ამის გარდა, რაც შიგნით ხდება პარლამენტში, ეს არის მოღალატეობრივი, არ ვიცი, ეს დანაშაულია. ამ პროცესებს, რაც პარლამენტში მიდის და როგორც ჩვენს მეომარ სამხედროებს, როგორც ესაუბრებიან, რაზეც ასამართლებენ თუ არ ვიცი ამ პროცესს რა ქვია. მე გულწრფელად გეტყვით, რომ ძალიან რთულია ჩემთვის ამის ნახვა, მართლა. და საერთოდ ჯარისკაცებს მოუკლა იმედი იმისა, რომ თავის სამშობლოს ემსახუროს და ჩვენი შვილების მომავლისთვის იბრძოლონ. მე მგონი ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მხოლოდ მტრულ ბანაკში ვიყოთ და ვესაუბროთ მტრებს სიყვარულზე. მე მგონი ეს ყველაზე ცუდი რამე შეიძლება, რაც ჩვენს მომავალთაობას დაუტოვოთ. მტრის სახელი ქვია და მას უნდა მოექცე როგორც მტერს. მე ასე მგონია. იმიტომ რომ ახლო ისტორია გვაჩვენებს იმას, რომ ძალიან ძნელია დარჩა მეგობრის გარეშე და ძალიან ძნელია თანამოაზრეების გარეშე დარჩენა. დღეს მხოლოდ თავარი ადგილი არის რუსთაველი, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი უნდა გამოვიდეს იმ შეურაცხყოფებისთვის, მომავლისთვის. არის ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს იმისთვის, რომ დღეს ერთად ვიდგეთ და ერთად ვაპროტესტოთ, ერთად ვიდგეთ იმ პროტესტში, რასაც ჩვენი მომავალი ქვია. თორემ თუ იმით შევაფასებთ, რაც დღეს ხდება ან გარეთ და ან პარლამენტში, ჩვენ მომავალი არ აქვს. მადლობა ნინო ქათამაძეს ისმენდით პირდაპირ ეთერში, რომელიც აპროტესტო აქციაზე იმყოფება და გამოხატავს ისიც საკუთარ პროტესტს. მე ვხედავ ახლა ზურაგირჩი ჯაფარიძეს, კოალიცია ცვლილებისთვის წევრს და როგორც იცით, დააკავეს ელენე ხოშტარია პოლიციის წარმომადგენლებმა, მხოლოდ იმიტომ, რომ ქვეითთა მოსიარულესთვის განკუთვნილ ზებრა გადასასვლელზე გადადიოდა ის და პოლიციის წარმომადგენლება მოკიდეს ხელი მას და ჩასვეს პოლიციის ავტომობილში და გაიყვანეს ტერიტორიიდან, სავარაუდოდ ის შინაგან საქმეთა სამინისტროში ყავთ გადაყვანილი. ზურას გავესაუბრებით ახლა პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, ბატონო ზურა. ჩვენ ვნახეთ კადრები, როგორ დააკავეს ელენე ხოშტარია, იმის გამო, რომ მაიქრომ ზებრა გადასასვლელია, გადადიოდა. რაზე მეტყველებს აი ეს პოლიციის ეს ქმედებები, რას ნიშნავს გოგონას დაკავება, რომელსაც ბანერი ეჭირა ხელში, ანწუხელიძე უკვდავია და ის ტროტუარზე იდგა, არც გზის სავალ ნაწილზე და არაფერს ხელს არ უშვა. სინამდვილეშია მობილიზაციაზე ეთყობათ, რომ თვითონაც ხო იციან, რასაც აკეთებენ. რაც ამ შენობაში ხდება ახლა რამდენიმე დღეა, არის ჩვეულებრივი ქვეყნის ღალატი, მაგას სხვა სახელი არ აქვს. და იცოდე, რომ მაგას მოყვებოდა ბუნებრივი რეაქცია მოქალაქეების მხრიდან. ხედავთ, რამდენი ადამიანი მოსული განსაკუთრებით ახალგაზრდები. და იყვნენ რაღაცა პერიოდი იყო ძალიან აგრესიულები, რამდენი ადამიანი დააკავეს და ეხლა უბრალოდ დგანან და იცავენ, სავარაუდოდ შენობაში კიდევ ვიღაცები არიან დარჩენილი. ალბათ ზემოდან გაიყვანენ, რომ აქეთ აღარ გამოატარონ. ეგ არის და ეგ მეტი არაფერი.
ზურა, ასევე უნდა გკითხოთ, თუ გაქვთ ინფორმაცია, სად იმყოფებოდა, როგორ არის ახლა ელენე. ჯერჯერობით არა გვაქვს როგორც წესი, სანამ არ შეიყვანე წინასწარი დაკავების იზოლატორში ინფორმაციას მალავენ, ამიტომ როგორც წესი რამდენიმე საათი არ ვიცით ხოლმე სად არის წაყვანილი. როგორც კი სადღაც შეიყვანენ და არეგისტრირებენ, მაგის შემდეგ ვიქნება ინფორმაცია და ადვოკატს შევაგზავნე და გავარკვევთ რა მდგომარეობაში. მადლობა ზურა ჯაფარიძეს ისმენდით პირდაპირ ეთერში. მოკლედ საპროტესტო აქცია გრძელდება რუსთაველის გამზირზე. დედაქალაქის მთავარი გამზირი ამ დროისათვის არის გადაკეტილი. პოლიციის წარმომადგენლებმა დღეს მთელ დღეს განმავლობაში დაახლოებით 10-მდე მოქალაქე დააკავეს, თუმცა მოქალაქეები კვლავ რჩებიან და უცხადებენ პროტესტს რუსულ რეჟიმს.